დღეს სამწუხაროდ ქართულ ფეხბურთს არ აქტობა. Რასაკვირველად დღევანდელ პირობებში ჩვენ ვერ მოვიზიდავთ ვერავის. Იგივე კერძო სექტორიდან. Ამიტომ აუცილებელია ცვლილებები განხორციელდეს, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ სისტემა შეიცვალოს, რომელიც დობას დაიბრუნებს, რომელიც უფრო მიმზიდვეს გახდეს ქართული ფეხბურთს და მე დარწმუნებული ვარ რომ დაბრუნდება ეს ნდობაზე და დაბრუნდება ის ადამიანები, ვისაც მართლა ფეხბურთი უყვარს. Უნდა შეიქმნას სატელევიზიო პროექტი, რომელიც საინტერესოს გახდეს კიდევ ერთხელ ეროვნულ ჩემპიონატს.